თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია ხელისუფლებისგან აგვისტოს ომის შედეგად დაზარალებული სოფლებისთვის სარეზერვო ფონდებიდან მინიმუმ 15 მილიონი ლარის გამოყოფას მოითხოვს. მისი თქმით, ათეულობით ქართული სოფელი დაცლის პირასაა, რადგან შიდა ქართლის კონფლიქტურ ზონებში დღემდე არ გააჩნიათ ნორმალური საცხოვრებელი პირობები. ალასანია მიიჩნევს, რომ გამოყოფილი თანხა 80-ზე მეტ სოფელსა და 38,000 კომლს ზამთრის გადატანაში დაეხმარება. მოსახლეობის დიდი უმრავლესობა მიუხედავად დაპირებებისა ხელისუფლების მხრიდან დატოვებულია ზამთარში შეშის გარეშე, hwilis გარეშე, რაც ასევე მნიშვნელოვანი პრობლემად არის წარმოჩენილი. არ აქვს საწყავი წყალი, არც სასმელი წყალი, აქედან გამომდინარე იჩეხება ხეხილი, რათა საკუთარი ოჯახები გაათბან. ამ ვითარებაში მაშინ როდესაც მომავალ კვირას უკვე იხილება საქართველოს 2011 წლის ბიუჯეტი პარლამენტში და დამტკიცდება, რომელშიც ასევე არ არის კონკრეტულად ასახული სწორედ ამ კონფლიქტური ზონების და კონფლიქტურ ზონაში არსებული სოფლების და მათი მაცხოვრებლების ბედი, ჩვენ მოვითხოვთ სააკაშვილისგან და მთავრობისგან სწორედ სარეზერვო ფონდებით გამოიყოს 15 მილიონი ლარი